ეთერში ახალი სამზე არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველო არ იყიდება პოლიტიკურ პარტიებს უსასყიდლოდ მომსახურებას სთავაზობს. ორგანიზაციის ხელმძღვანელი გიგა ნასარიძე განმარტავს, რომ პარტიებს შეუძლიათ ივანიშვილის საწინააღმდეგო სარეკლამო რგოლები წინასაარჩენოდ საკუთარ რეკლამებში გამოიყენონ. ჩვენ შეგვიძლია უსასყიდლოდ გადავცეთ ჩვენ მიერ მომზადებული ვიდეოკლიპები ამ პოლიტიკურ პარტიებს და მზად ვართ ვითანამშრომლოთ ყველა დონეზე იმ პოლიტიკურ პარტიებთან, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინც იზიარებს ჩვენს სულისკვეთებას.